ამ წუთებში ჩვენს ქვეყანაში მყოფი ჩრდილო-ატლანტიკური ალიანსის წარმომადგენლები მონაწილეობას იღებენ საზეიმო ცერემონიაში ვაზიანის აეროდრომზე. სტუმრები საქართველოს თავდაცვის სამინისტროს წევრებთან ერთად ISAF-ის პროგრამაში მონაწილე იმ ქართველ სამხედროებს ხვდებიან, რომლებიც ავღანეთიდან დაბრუნდნენ. 33 ბატალიონი ავღანეთის ერთ-ერთ ყველაზე ცხელ წერტილში იმყოფებოდა. სამხედროები ჰელმანდის პროვინციაში აპრილიდან მსახურობდნენ. ჩვენ პირდაპირ ეთერში ვთავთ ვაზიანის აეროდრომს. სიტყვა ეძლევა ის აღმატებულება ნატოს გენერალურ მდივანს ბატონ Anders Fogh Rasmussens. Please allow me to turn the floor to His Excellency, NATO Secretary General Mr. Anders Fogh Rasmussen. Minister, Excellencies, soldiers, ladies and gentlemen, I am very honored to have the opportunity to say a few words at this ceremony to welcome back from Afghanistan the brave soldiers of the 33rd Light Infantry Battalion. Kalbatonebo da batono ministro, kono agmatebulebav, me მინდა ეს შესაძლებლობა გამოვიყენო იმისთვის, რომ მივესალმო იმ გამბედავ ჯარისკაცებს, რომლებიც იმ ქვეითა ბატალიონს, რომელიც დაბრუნდა ავღანეთის მისიიდან. For many years, Georgia has been a major contributor to our common effort to ensure that Afghanistan will never again be a safe haven for terrorists and extremists. მრავალი წლის უკვე რამდენიმე წელია საქართველო ძირითადი წვლილი შემტანია იმ საქმეში, რომელიც უზრუნველყოფს, რომ ავღანეთი არასდროს არ იქნება ტერორისტებისა და ექსტრემისტების თავშესაფარი. Nearly 1,000 Georgian troops are serving in Afghanistan today. They are doing a great job. დაახლოებით 1000 ქართველი სამხედრო მომსახურე სახურობს ავღანეთში და ამას ძალიან მაღალ დონეზე აკეთებს. And you, members of the 33rd Light Infantry Battalion, have done a great job. და თქვენ 33 მსუბუქი ბატალიონის სამხედრო მოსამსახურეებმა თქვენი მისია ბრწყინვალედ შეასრულეთ. Your duties in Helmand province were particularly demanding. თქვენი სამსახური ჰელმანდის პროვინციაში ძალიან ძიმე, განსაკუთრებით ძიმე იყო. But you met that challenge successfully. მაგრამ თქვენ ამ გამოწვევას ღირსეულად გაუწელით. And displayed considerable courage. და გვანახეთ სიმამაცის ძალიან მაღალი ნიმუში. You are not only a credit to your battalion and your brigade, you are a credit to your entire country. თქვენით არა მხოლოდ თქვენი ბატალიონი, არა მხოლოდ თქვენი დანაყოფები, არამედ მთელი ქვეყანა უნდა ამაყობდეს. The Georgian government has announced its intention to make a further contribution to our common engagement. საქართველოს მთავრობამ გამოაცხადა მისი ვალდებულების შესახებ კვლავაც შეიტანოს წვლილი ჩვენ საერთო საქმეში. Once those troops are in place, Georgia will be the largest non-NATO contributor. როგორც კი ქართული დანაყოფები ავღანეთში გაემგზავრებიან, საქართველო გახდება ყველაზე უფრო დიდი წვლილი შემტანი ავღანეთის ოპერაციაში, რომელიც ამავე დროს ნატოს წევრი არ არის. For a country of just over 4.5 million people, that is an enormous achievement. იმ ქვეყნისთვის, რომლის მოსახლეობა სულ 4.5 მილიონია, ეს ძალზე მაღალი წვლილი გახლავთ. And it is a contribution for which all of NATO is extremely grateful. და ეს არის ის წვლილი, რომლისთვისაც ყველა ნატოს წევრი ქვეყანა უაღრესად მადლიერია საქართველოსი. We are now entering a crucial period in our engagement in Afghanistan. ჩვენ ეხლა გადამწყვეტ ფაზაში შევდივართ ავღანეთის ოპერაციისა. We have broken the momentum of the insurgency. ჩვენ ფაქტიურად შეიძლება ვთქვათ, რომ დავძლიეთ პიკი ამბოხებულთა აქტივობების. The transition of our security responsibilities to the Afghans is on track to be completed by the end of 2014. და ჩვენი უსაფრთხოების ოპერაციაზე პასუხისგებლობის გადაცემა ავღანური მხარისთვის 2014 წლისთვის დასრულდება. And you have all been a key part of the progress we have made. და თქვენ ყველა ერთ-ერთი წამყვანი ნაწილი და კომპონენტი იქნებით იმ პროგრესისა, იმ მიღწევებისა, რომლებიც ჩვენ ვიხილეთ. We will continue to stand by the Afghan people throughout transition and beyond.
ჩვენ გავაგრძელებთ ავღანეთის ხალხთან გვერდზე დგომას გარდამავალი პერიოდისა და მის შემდეგაც. We will continue helping them establish their country as a stable, peaceful and increasingly prosperous member of the international community of nations. ჩვენ დავეხმარებით ავღანელ ხალხს შექმნას ძლიერი, აყვავებული ქვეყანა, რომელიც საერთაშორისო საზოგადოების ღირსეული წევრი გახდება. And I'm confident that Georgia will be part of that continuing commitment. და მე დარწმუნებული ვარ, რომ საქართველო კვლავ მონაწილეობას მიიღებს ჩვენ საერთო საქმეში. Afghanistan is a very demanding mission for all our nations and for all our militaries. ავღანეთი არის ძალიან მძიმე მისია ყველა ჩვენი ერებისა და ყველა ჩვენი შეიარაღებული ძალებისთვის. But it is also a vitally important mission for the security of all our nations and that of all our citizens. თუმცა იგი ამავე დროს გადამწყვეტი მნიშვნელობის უსაფრთხოების ოპერაცია ყველა ჩვენი ქვეყნისა და ყველა ჩვენი მოქალაქისათვის. Your service in Afghanistan is also vitally important in another way. თქვენი სამსახური ავღანეთში ასევე სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია სხვა თვალსაზრისითაც. It makes the personnel of the Georgian armed forces better prepared to work alongside their colleagues from NATO in other missions too. ამის მეშვეობით საქართველოს შეიარაღებული ძალების პირადი შემადგენლობა უფრო კარგად ემზადება, რომ ნატოს მოკავშირეებთან ერთად სხვა ოპერაციებშიც მაღალ დონეზე მიიღოს მონაწილეობა. And this is a key part in your country's preparations for NATO membership. და ეს გახლავთ უმნიშვნელოვანესი მიმართულება საქართველოს მზადების პროცესში ნატოში გაწევრიანებისათვის. So you have not only helped Afghanistan to stand on its own feet, you have also helped Georgia move closer to alliance membership. თქვენ არა მხოლოდ ავღანეთს ეხმარებით იმისთვის რომ ეს ქვეყანა დადგეს ფეხზე, არამედ თქვენ საქართველოს აძლევთ შანსს დაუახლოვდეს ალიანსის წევრობას. And that is one more reason for you to be very proud of what you have accomplished. და ეს არის კიდევ ერთი საფუძველი იმისთვის, რომ ამაყობდეთ თქვენი მიღწევები. Let me thank each and every one of you in the 33rd Light Infantry Battalion once again for your outstanding personal contribution to the progress of our common endeavor in Afghanistan. კიდევ ერთხელ ნება მომეცით 33-ე მსუბუქი ბატალიონის პირად შემადგენლობას თითოეულ თქვენთანგანს. მადლობა გადაუხადო იმ წვლილისთვის, რომლებიც თქვენ შეიტანეთ ჩვენ საერთო საქმეში ავღანეთის ოპერაციაში. And let me close by paying tribute to the Georgian soldiers who have paid the highest price for that endeavor. და ნებადამთეთ დავასრულო ჩემი გამოსვლა იმ ქართველი ჯარისკაცების სამხედრო მოსამსახურეების მოხსენიებით, რომლებმაც ყველაზე უფრო ძვირი ფასი გაიღეს ჩვენი საერთო საქმისთვის. We must make sure and we will make sure that their sacrifice has not been in vain. ჩვენ უნდა უზრუნველყოთ და ჩვენ დარწმუნებულები უნდა ვიყოთ მომავალში, რომ მათი სხერფლი ფუჭად არ ჩაივლის. Thank you. დიდი მადლობა. სიტყვა ეძლევა საქართველოს თავდაცვის მინისტრს, ბატონ ბაჩანა ახალაიას. Please allow me to give a floor to Defense Minister Mr. Bachana Akhalaya. ბატონო გენერალ მდივანო, ბაჩემლოს სტურებო. მაქვს პატივი თქვენ და ჩრდილოეთ ներგული საბჭოს წევრებს მოგესალმოთ საქართველოში. Dear Mr. Secretary General, distinguished guests, I have the honor to welcome you and the members of North Atlantic Council in Georgia. ვიმედოვნებ რომ აღნიშნული ვიზიტი კიდევ ერთხელ წინ გადადგმული ნაბიჯი იქნება ნატო საქართველოს ურთიერთობის გაღრმავების საქმეში. So I am pinning my hopes to the fact that the aforementioned visit will be another step forward in the deepening of NATO-Georgian relationship. ვფიქრობ რომ ჩვენი ჯარისკაცები მნიშვნელოვან წვლილს შეიტანეს აღნიშნულ მისიაში და პირადად შეასრულეს მათზე დაგისებული მოვალეობები. I reckon that our soldiers has contributed a lot in the mission accomplishment and they have fulfilled their duties so on a high level. ამასთან ერთად ისინი იღებენ ძალიან დიდ გამოცდილებას, რითაც სერიოზულად აძლიერებენ საქართველოს შეიარაღებული ძალების პოტენციალს. At the same time, they are procuring a lot of experience by means of which they are strengthening the Georgian armed forces.
ჩვენ უკვე განვახორციელებთ რიგით მეოთხე როტაცია ამერიკის სარდლობის ქვეშ და ამჟამად მიმდინარეობს მეხუთე ბატალიონის წინა მომზადების წვრთნები. So we have already conducted the fourth rotation under the US command, and right now we are in the middle of the pre-deployment exercises. როგორც მოგეხსენებათ, მომავალი წლიდან ჩვენ ISAF-ის ოპერაციაში ჩვენი მხრიდან მიიღებს კიდევ ერთი დამატებითი ბატალიონი მონაწილეობა. As you must be aware, from the year to come, another battalion will partake in ISAF mission from Georgia. ნატოს მიერ წარმოებულ ოპერაციაში მონაწილეობის პარალელურად ჩვენ გვიწევს ძალიან რთულ უსაფრთხოების გარემოში მოქმედება. So in parallel with the operations conducted by NATO, we are forced to be acting in a very heavy and grave security settings. რაც ორ მაგ ძალისხმევას მოითხოვს, ერთი მხრივ გავაგრძელოთ აგვისტოს ომის შედეგად მიღებული ზიანის აღდგენა, ხოლო მეორე მხრივ მოვახდინოთ თავდაცვის შემდგომი ტრანსფორმაციის გაგრძელება. Which is very demanding. So in terms of the fact that we have to proceed with the recovery from the damages inflicted by the August War, and on the other hand, we have to continue the transformation of the defense realm. საბოლოოდ მე კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გავუსვა, რომ სამშვიდობო მისიაში მონაწილეობა კიდევ ერთი ნათელი დადასტურებაა საქართველოს მზადყოფნისა იყოს ალიანსის სრულფასოვანი და ღირსეული წევრი. And finally, I would like to one more time emphasize that the participation of Georgia in the activities of the alliance is another manifestation that Georgia is ready to become the full-fledged member of the North Atlantic Alliance. Thank you very much. Kalbadonebo და ბატონებო. უსაფრთხოების ხელშეწყობის საერთაშორისო სამშვიდობო მისიაში მონაწილე ქართული მსუბუქი ქვეითი ბატალიონის ავღანეთიდან დაბრუნების ცერემონიას დახურულად ვაცხადებ. Ladies and gentlemen, the ceremony dedicated to the arrival of Georgian Peacekeeping Battalion is declared closed. Thank you.